ლევან ნიკოლაიშვილი შემოგვიერთდა სტუდიაში, უნდა ვისაუბროთ ჩავლილ ნატოს სამიზნე შედეგებზე საქართველოსთვის, უკრაინისთვის და ცხადია მთელი გეოპოლიტიკური სიტუაციისთვის, რომელიც დღეს არის შექმნილი. მოდი დავიწყოთ ჩვენი თემით, ჩვენ ჩანაწერით, რომელსაც სასტიკად აკრიტიკებს ოპოზიცია. რეალურად ჩვენთან მიმართებაში არაფერი არ შეცვლილა, კარი ისევ ღია არის, არავინ არ გვეუბნება, რომ ჩვენ ნატოში არ მივიღებენ, მაგრამ არავინ არ გვეუბნება დროსაც. რა თქმა უნდა, ბევრი მიზეზიდან გამომდინარე, გასაგებია, რომ რამოდენიმე ფაქტორზე არის დამოკიდებული ჩვენი მიღება, მაგრამ უმთავრესი არის პოლიტიკური ნება და პოლიტიკური გადაწყვეტება. პოლიტიკური გადაწყვეტება იქიდან გამომდინარე, თუ მიხვდებიან ან გადაწყვიტავენ იმას, რომ აი საქართველო აუცილებლად უნდა იყოს ნატოს წევრი, აუცილებლად მიიღებენ და აქ ლაპარაკი იმაზე, რომ რეფორმები გააგრძელოთ, თუ გახსოვთ, ეს არის ნათქვამი, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ რეფორმები იმისათვის, რომ უფრო ღირსეულად წავდგეთ ნატოს წინაშე. ფაქტიურად ჩვენ გვაკეთებული ყველაფერი აბსოლუტურად, მე არ მინდა შევადაროთ თითქოს ევროკავშირისთან ურთიერთობას, იქ გვაქვს თქვა 12-პუნქტიანი რეკომენდაციების გარკვეული რაღაცა ნაწილი, რაღაცაზე გვედოებია, რომ ეს შესრულებულია, ის არ არის შესრულებული, ესე უნდა გაკეთდეს. ნატოსთან მიმართებაში თუ კი რამე არსებობს, აბსოლუტურად ყველაფერი აქვს შესრულებული საქართველოს, აბსოლუტურად ყველა სტანდარტს ვაკმაყოფილებთ. დამსახურება საერთაშორისო მისიებში, თავისი მსხვერპლი, თავის დახოცილი ჩვენი ჯარისკაცები თუ ოფიცრები, დაჭრები თუ ასე შემდეგ. და ვართ ასევე ძალიან საიმედო პარტნიორები მათთვის. იმდანაც საიმედო, რომ მაგალითად იგივე საერთაშორისო მისიებში ყველაზე უბრალოდ უხაროდათ ჩვენთან ერთად საბრძოლო მოქმედებებში ჩართვა სანდოობიდან და პროფესიონალიზმიდან გამომდინარე და მეორე საინტერესო მომენტი ისაა, რომ არაერთი სწავლება ჩატარდა საქართველოში ნატოს ეგიდით, სადაც ჩვენ ვიყავით ლიდერ პოზიციაზე და მათთან საუბრობთ, მუშაობთ, გეგმავთ, ვაკეთებთ ყველაფერს, რომ თითქოს უკვე ვართ ნატოს წევრები. ბევრ ნატოს წევრ ქვეყანას, რომელიც ნამდვილად წევრები არიან, უსრებთ კიდეს ბევრი პარამეტრებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არის სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია და რომ გავწერიან და ამისთვის საჭირო არის პოლიტიკური ნება. პოლიტიკური ნებაში კიდე რა იგულისხმება, რომ რამდენად ჭირდება ნატოს, რომ საქართველო იყოს ნატოს წევრი. რა თქმა უნდა, ჩვენ აქ ხა მეორე მხარეც უნდა აღვნიშნოთ, რომ რამდენად ჭირდება თქვა საქართველოს, რომ გახდეს ნატოს წევრი, რის ფასად და რატომ და რისთვის. ნატო რა არის? ხო, ნატო არის სამხედრო პოლიტიკური გაერთიანება კიდევ ერთხელ და ეს არის დაცვის კოლგა. ეხლა იგივე ამ სამიზნე ერთ-ერთი მნიშვნელოვანია თქვენის ნებართან, მინდა რომ ეს საუბრობათ ახსნა. რაც აღინიშნა, ეს არის, რომ ნატო არ გამოვიდა თავისი პარამეტრებიდან. აი იგივე რუსეთ-უკრაინის ომის განმავლობაში, ხომ? თუ კი ვიღაცა დაზარალდა, ნატლობი რუსეთი არის დაზარალებული, უკრაინა ხო არის და არის და კიდე ბევრი ქვეყნებს აქვს გარკვეული პრობლემები შექმნილი, ნატოს თვითონ როგორც ორგანიზაციას არაფერი არ მოსულია. მან შეინარჩუნა ის მთავარი მიზანი, რაც არის მისი, რომ მისი ალიანსის საზღვრები და ქვეყნების თავდაცვიანობა და უსაფრთხოება იყოს დაცული და ესეც არის. რუსეთი ნატოს უშუალოდ არ ეხება, მას აქვს კრიტიკა გარკვეული სახის, არც ნატო ეხება უშუალოდ ნატოს ეგიდით რუსეთს. არ ეძებს კონფრონტაციას რუსეთთან. რაღაცა შემთხვევაში. ვინაიდან უყურეთ, რა ხდება? ნატოს წევრი ქვეყნები ეხმარებიან, თქვა, უკრაინას იარაღს აწვენ და შემდეგ და რის გამოც უკმაყოფილებას გამოთქვამენ, ხო, პერიოდად პუტინი, ლავროვი თუ ასე შემდეგ, მაგრამ უშუალოდ ნატოს ეგიდით ერთი წყვის ვაზნაც კი არ მიცემულა, თქვა, უკრაინისაც. ანუ საპრეტენზიო არავის არ და ნატო ფიქრობს, რომ აი ეს ურთიერთობა რუსეთთან იყოს შენარჩუნებული, ანუ გააგრძელოს მასთან პრაგმატული პოლიტიკა. მაგრამ გასაგებია უკრაინის შემთხვევაში, როდესაც ის არ ერთვება ნატოს გულისხმობ, არ ერთვება პროცესში, მაგრამ რაც შეეხება საქართველოსთან მიმართებით, რა უშლის ან ვინ უშლის ხელს იმისათვის, რომ საქართველოს კონდეს მეტი წინსვლა, გულისხმობ იმას, რომ თუნდაც გადაედგათ საქართველოსთან მიმართებით ნაბიჯები. აი მაგალითად ქართული ოპოზიცია სულ ამას ხელისუფლებას აბრალებს და აკრიტიკებს, თუმცა ჩვენ ხო კარგად ვიცით, რომ არის სკეპტიკოსები ნატოს შემადგენლობაში, რომლებიც ამ გადაწყვეტილებას ბლოკავენ. ახლა ამ სიფრთხილეს რა განაპირობებს? Ну, ერთ-ერთი კიდევ ერთხელ მე გამთქვიდა გამეორო პრესარი პოლიტიკური ნება. მეორე გახლავთ ჩვენ გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები. ამ ტერიტორიებით ჩვენი მიღება მათ ძალიან გაუჭირდებათ. ეს უნდა ვაღიაროთ, უნდა ვთქვათ რეალობა. ის არგუმენტები ხა მეც მომისმენია და არაერთი თქვა ექსპერტი ხდება თუ ვიღაც უცხოელი წარმომადგენელი ყოფილი ნატოს მაღალჩინოსანი, რომ აი გერმანიის მოდელის გათვალისწინება შეიძლება, მაგრამ იქ ცოტა სხვანაირად იყო სიტუაცია. ლაპარაკია დათქმაზე, რომ მეხუთე მუხლი არ ამოქმედეს ოკუპირებულ ტერიტორიებთან. ამიტომ ეს მიზეზები, რა თქმა უნდა, არსებობს.
და მე კიდევ ერთხელ ხაზს ვსვამ, რომ ჩვენ უნდა განსაზღვროთ ყველაზე მთავარი. რისთვის გვინდა ჩვენ ნატოს წევრობა? რომ იყოს უსაფრთხოების ქოლგა ხო ჩვენთვის. მაგრამ ესეც არ არის ხარო ჩვენ წამოწვეთ და უსაფრთხოების ქოლგა უცბად გაიშალოს და არაფერი არ გავაკეთოთ ჩვენი თავდაცვისათვის, ხო? და მეორე იმ ნატოში იმ წევრ ქვეყნებს თითქმის ყველას აქვს თავისი ადგილი მიჩენილი. ვინ რას აკეთებს, რა ფუნქცია ეკისრება, ვის რა ამოცანები აქვს, ვის რა მიზნები აქვს და ასე შემდეგ. ეხა იგივეა ვინუსის 3-ზე, მოგეხსენებათ რომ გარდა კომუნიკესა, რა თქმა უნდა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად დოკუმენტად ითვლება, იმიტომ რომ კიდევ დაჭირდება მას გაანგარიშება, გაანალიზება თუ რატომ როგორ რა წერია იქ და ასე შემდეგ. ერთად მთავარი რაც მიიღეს, ეს არის თავდაცვის გეგმა, ხო? ნატო მიიღო თავდაცვის გეგმა, უბრალოდ ეს გეგმა ყოველთვის არსებობდა, ადაპტირება მოხდა და ამ გეგმის მიხედვით მათ მთავარ მოწინააღმდეგე, რა თქმა უნდა, ყავთ რუსეთი. ეს ხო არ არის შეტევის გეგმა, არის თავდაცვის გეგმა, ანუ თუ კი რაღაცა მოხდება, როგორ იმოქმედოს ნატო წევრმა ქვეყნებმა. აი როგორ იმოქმედოში ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ქვეყნის როლი. არის ქვეყნები, რომელსაც მაგალითად ცირე ჯარი ყავს და გასაგებია მათი ფუნქცია არ იქნება ისეთი სერიოზული, არის ქვეყნები, რომელსაც სერიოზული ჯარი ყავს, თქვა იგივე თურქეთი ავიღოთ, ბრიტანეთის შემდეგ. შეერთებული შტატების როლი რა იქნება, როგორ იქნება, იმიტომ რომ ეს გეგმები ყოველთვის არსებობდა. იგივე თქვა გადაზიდვების, სახარო გადაზიდვები იქნება, საზოგადოებრივი თუ რაღაც შეერთებულ შტატებს აქვს განუსაზღვრელი შესაძლებლობები, ხო? ეს ყველაფერი არის გაწერილი. მეორე არის მაგალითად ახლა თურქეთის როლის შესახებ თქვიმე, ხო? თურქეთი არის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი ნატოსათვის, ვინაიდან ის საფლანგო ქვეყანაა და ფაქტურად კეტავს იმ ფლანგს, სადაც ნატო შეიძლება სამხრეთიდან რაღაც საფრთხე ემუქრებოდეს. შესაბამისად, მისი გეოპოლიტიკური და გეოგრაფიული მდგომარეობის გათვალისწინებით, მას თავისი ფუნქცია გააჩნია. აი, რამდენად იფიქრებს ნატო, დამერწმუნდეთ, რომ მას ნაფიქრიც აქვს, ნატოში გულისხმობ არა თვითონ ორგანიზაციას, არამედ იქ მოკალათებულ მაღალჩინოსნებს და მგონიერ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ ყოველდღურად ამ საკითხებზე, რომ საქართველოს გეოგრაფიული და სტრატეგიული მდგომარეობა იმდენად მნიშვნელოვანი არის მათთვის, რომ საქართველო უნდა იყოს ნატოს წევრი. ან იმდენად მნიშვნელოვანი არის მათთვის, რომ საქართველო უნდა აღმოჩნდეს ამ უსაფრთხოების და თავდაცვის ქოლგის ქვეშ. ეს ყველაფერი არის ამაზე დამოკიდებული. ესე ერთი იმითი, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ იცით რა, ხვალ ჩვენ გვინდა, რომ ნატოში შევიდე და რატო არ გვიღებენ, ესე არ ხდება. აქ ცოტა სხვა მდგომარეობა და ცოტა სხვა გაანგარიშებაც არსებობს და ეს ჩვენ უბრალოდ არამარტო უნდა გავითვალისწინოთ, ამაზეც უნდა ვფიქროთ, რომ ჩვენი როლი და ადგილი რა იქნება, ხო? ყველაფერს აქვს თავისი დანიშნულება იქ. აბსოლუტურად ყველა ქვეყანას. რას ფიქრობთ შედეგებზე უკრაინისთვის? ახლა ოპოზიციის ფორმულა ასეთია, რომ უკრაინა მიიღო ყველაფერი და საქართველო მარა. არა, სამწუხაროდ, უნდეს მაპის გაუქმება რა. ხო, სამწუხაროდ, მაპისთან დაკავშირებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახლა მაპის გარეშეც მიუღიათ ქვეყნები და მაპისთან და მაპის გააჩნიათ ქვეყნებს და არ მიუღიათ, ხო? ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ახლა არ არის ეს, რომ შენ უნდა დააკმაყოფილო ჯერ ეს სტანდარტი, მერე ეს სტანდარტი და თუ ამ ყველაფერს გააკეთებ, ეს გონიათ უბრალოდ ობივატელებს, რომ ეს ხდება, რომ აუცილებლად მიგიღებენ ნატოში. შენ გადალახე პირველი ბარიერი, მეორე, მესამე და ყოჩახ მომზადეთ. არ არის ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება. ახლა რაც შეეხება უკრაინას, ჩვენ ვიცით, რომ თავის ძროზე ომის ერთ-ერთი მიზეზი, რაც უკრაინაში დაიწყო, ეს იყო რა, რომ თითქოს უკრაინა აპირებდა ნატოში გაწევრიანებას. ამ დროს რუსეთმა შეიძლება თვითონ რომ უკრაინა ვერ ხდებოდა ნატოში. უფრო მეტის, პუტინთან ჩავიდა თავის ძროზე საფრანგეთის პრეზიდენტი მაკრონი და ჩავიდა ასევე გერმანიის კანცლერი შოლცი, რომელმაც პირდაპირ უთხრეს, რომ არ ხდება ეს ქვეყანა ასე ვთქვათ ნატოში წევრი. მე ცოტა მიკვირდა ის, რომ თქო რატო არ მოხდა ამის ვთქვათ დოკუმენტურად გაფორმება, რაღაც გარანტიების მიცემა რუსეთისაც, მაგრამ როგორც ჩანს, პუტინს გადაწყვეტილი ჰქონდა მაინც ამ ომის დაწყება და მან გააკეთა ის, რაც გააკეთა. ეხა უყურეთ, საომარ პირობებში ყოფი ქვეყანას რო არ მიიღებენ ომში, ეს არის ორჯერ ორი. მე უფრო ორგანიზაციაში არ ვარ ნატოში. გამორიცხულია, ვინაიდან იმ წუთში ხდება მეხუთე მუხლის ამოქმედება და ფაქტურად ნატო ერთვება ომში. დღეს ბაიდენმა გააკეთა განცხადება იმის თაობაზე, რომ უკრაინის დღეს გაწევრიანება ნიშნავდა მესამე მსოფლიო ომს. ნუ ეს უკრაინელებსაც ესმით, მაგრამ რა შეიძლება აი ზელენსკის განცხადება, როდესაც სამიტის სრულდებოდა, ჩვენ მოვისმინეთ, რომ მან თქვა, რომ გასაგებია, რომ დღეს ჩვენ არ ღებენ, მაგრამ ვადებთან დაკავშირებით მას აქვს სერიოზული პრეტენზიები, მანამდეც ამბობდა, რომ არანაირი ვადა არ არსებობს იმის, როდის შეიძლება უკრაინა აღმოჩნდეს ნატოს წევრი. რა თქმა უნდა, მას ეკრება პრეტენზია უბრალო მიზეზიდან გამომდინარე, ხა რა ხდება უკრაინაში? Ну დავიწყოთ იქიდან, რომ უკრაინა არის ევროპის ნაწილი და ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურას შეეხნათ ძალიან საფრთხე, ხომ როგორ გადანაწილდება, რა იქნება, როგორ იქნება თვითონ ომი როდის დასრულდება, ამის ყმა არავის არ შეუძლია შეგვიძლია
ეს პირდაპირ გამრაცხავდა. აქედან გამომდინარე, როცა ეს უსაფრთხოების არქიტექტურა ასე თუ ისე შერყეული არის და ამ შერყევაში ერთ-ერთი მთავარი აქტორი არის უკრაინა და ზელენსკი, როგორც ქვეყნის პრეზიდენტი და მთავარსარდალი, მას ეკნება პრეტენზია, რომ კი, მაგრამ მე რა უნდა გავაკეთო? რისთვის ვიბზი? გასაგებია ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა უნდა მას, მაგრამ სხვერპლი არის ძალიან დიდი. ჩვენ უშეხედავთ იმას, რომ პერიოდად მაპატია თქვენ არ გულისხმობთ თავისთავად ხადია, მაგრამ ქართული საინფორმაციო სააგენტოები აცილებენ მხოლოდ უკრაინის სხვებს, რუსეთის ჯარების დანაკარგს. უკრაინის დანაკარგებიც არის. ყველაფერს თავი დავარებოთ, ხომ 15 მილიონამდე ადამიანი არის ტოლული ამ ქვეყნიდან. ინფრასტრუქტურა არის განადგურებული. მე პირადად თავისთავად ხადია, როგორც ყველა ქართველს, ხო განცდილი რუსული აგრესია, ვართ უკრაინელი ხალხის მხარეს. ვიცით ეს რა არის და რა უბედურება ატრიალებს, მაგრამ მეორე მხრივ იმის არ აღნიშნა, რომ რაც იქ ხდება და ესე უბრალოდ ძახილია, უკრაინა იგებს ომს, ჯერჯერობით არავინ არ იგებს ომს. ამომ შეიძლება გამარჯვებულიც კი არ ყავდეს საბოლოო ჯამში, არც რუსეთის მხრიდან, არც უკრაინის მხრიდან. და მთავარი უბედურება ის არის, რომ ომი გრევა კაცის ყლა მიდის უკრაინის ტერიტორიაზე. ეს არის ყველაზე დიდი უბედურება. თავისთავად ხადია ზელენსკის უნდა, რომ რაღაც გარანტია მიიღოს, რომ შემდგომში რა იქნება მის ქვეყანასთან მიმართებაში. მე აი სპეციალურად წამოვიღე 22 წელს შაშან გამოუშვეს, ძალიან მცირე ბროშურა არის, შემიძლია უბრალოდ განახოთ თქვენის ნებართვით. აქ არის გაწერილი პირდაპირ პირველადი ასე ვთქვათ სიტუაცია, თუ რა ხდებოდა რუსეთ-უკრაინის ომზე. პირველადი დაკვირვებები არის ჩემი. რა პერიოდშია შექმნილი? ეს ომი როგორც კი დაიწყო, იქიდან მოყოლებული მე დავიწყებ მცირე პოსტების დაწერა, თქვათ რა ხდებოდა ჩემი დაკვირვების ასე ვთქვათ შედეგად. და საბოლოო ჯამში შევკრიბე და დასრულებული არის ბოლო მაგ გაკეთებული მაისის თვეში. აქ ამა გაწერილი უბრალოდ რუსეთის პოზიცია რა არის, უკრაინის პოზიცია რა არის, გერმანია რა პოზიციას დაიკავებდა, საფრანგეთი, თურქეთი, ისრაელი, ნატო, გაერო და ყველა. საწუხაროდ მეთქი, ვიძახ კიდევ ერთი უბრალო მიზეზიდან გამომდინარე, რომ მე მინდა რომ ეს ომი დასრულდეს და აქ გამონათქვამები გამართლდა. გამიგეთ, ეს არის ყველაზე ცუდი, რომ ეს პოზიციები, რაც დაიკავეს ამ სახელმწიფოებმა, ეს ესეც მოხდა. და აქედან გამომდინარე, უკრაინას როცა შენ ფაქტურად ეუბნები, რომ იცი რა, თუ კი შენ ომს მოიგებ, ნატოს წევრი გახდები. ეხლა წამი წარმოიდგინე, ნატო ჭირდება უსაფრთხოებისათვის, თავდაცვა. ომი თუ მოიგო უკრაინამ რუსეთთან, ნატოში უნდა საერთოდ. პირიქით შეიძლება უკანახოს, თუ ესეთი ქვეყანა იქნება ნატოს თავისპირებლები. წაგებას ხომ არც უშვებს და სამდღეს ამბობენ უკრაინა აუცილებლად მოიგებს. აი ეს ძალიან საინტერესო მომენტი. ვინ რას დაარქვეს მოგებას და წაგებას, მე წეღანაც ვახსენე, ხომ? რა არის მათთვის მნიშვნელოვანი? ჩვენ ახლა რეალურად გვყავს რამოდენიმე აქტორი ამ ომთან დაკავშირებით. ეს არის თავისთავად ხადია რუსეთი, ეს არის უკრაინა და ეს არის დასავლეთი. მოდით ესე გავაერთიანოთ. არ გამოყოფენ ცალკე შეერთებულ შტატებს და ევროპას. დასავლეთისთვის მოგება იქნება, თუ კი ომი დასრულდება რაღაც ეტაპზე და სისხლძღვა შეწყდება, ხო? მოდით პირდაპირ ვაღეროთ, ეს არავისთვის არ იქნება ცუდი შედეგი ერთხელ, მაგრამ სადასრულდება ეს ომი? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ დასრულდეს ომი რაღაცა გეოგრაფიულ წერტილზე, როდესაც უკრაინამ ვერ შეძლო თავის ტერიტორიის აღდგენა. პრეზიდენტი ზელენსკი ამბობს, რომ ერთი სოფელიც კი თუ იქნება რუსეთის მიერ ოკუპირებული, შესაძლოა ერთი ადამიანი შეხვდება. მისთვის ეს მისაღები, ეს შედეგი არ იქნება. არც უნდა იყოს, თუ კი ის არის პრეზიდენტი. თუ კი ის არის პრეზიდენტი რეალურად და თუ კი მას, მე თუ კი სპეციალოთ ვიზახი, თუ კი ის ფიქრობს რეალურად თავის ქვეყანაზე, რეალურად გული შეტკივა, სწორედ ესე უნდა მოიქცეს. მაგრამ ეხლა შევხედოთ მოწინააღმდეგე რას ფიქრობს ამის თაობაზე. ისიც ანალოგიურს ფიქრობს, ხო? რუსეთისთვის რა არის ახლა დასაკარგი? პუტინისთვის პირდაპირ თქვა, ხო? ეს ხომ არ არის ესეთი პიროვნება, რომელიც გული შეტკივა თითოეულ ჯარისკაცის დანაკარგს და აშენებს. მეორე შევხედოთ, ხო, იქ როგორ ვითარდება მონები და რა სიტუაცია გვაქვს, ხო? რუსეთი თუ კი შეძლებს იმას, რომ სადღაც, აი რაც მე თქვი წეღან, გააჩინოს უკრაინა, იტყვის რომ მე გამარჯვებული ვარ. პირველი, მას ისედაც შეუძლია თქვას, რომ გამარჯვებული ვარ, დღესაც შეუძლია თქვას, ვინაიდან ნახეთ მიზეზი რა იყო მის დაწყების ბჭყალებში ვიზახ თავისთავად ხადია, მიზეზი ეს არისო, რომ არ დაეშვა უკრაინის ნატოში მიღება. დააც ხდება ნატოს წევრი უკრაინა ჯერჯერობით, ხო? ეს ესეა. მას ეს შეუძლია თქვას. მეორე, კირიმს დააბრუნებს თუ არა რუსეთი? აი ძულებენ თუ არა მას აი ეს გააკეთოს. დააბრუნებს თუ არა ლუგანსკის და დონეცკის უკებს? თითეული ეს ჩემი ჩამონათვალი რუსეთისთვის არის მომგებიანი პოზიცია, რომ თქვას, რომ იცით რა, მე აი ეს გავაკეთე. ყირიმი ისევ ჩემი, ან ლუგანსკი ჩემი, ან თუ ეს ყველაფერი მოხდა ისე და ყველაფერი სცენარი შეიძლება გავითვალისწინოთ, რომ ტერიტორიებიც აღადგინა უკრაინამ,
Ყირიმიც დაიბრუნა და ნატოში შევიდა, მაშინ რუსეთი არის დამარცხებული. Რამდენად რეალისტურია? Მაგრამ აი დიდი მაგობა, აი ამ სიტუაცია რამდენად რეალისტურია ეს ყველაფერი, ხო? Უამრავი რესურსი ხარჯება, შეარაღება, ფაქტურად უკრაინა გადაიქცა პოლიგონად და ეს არ არის სამწუხარო და საბედნიეროდ ჩემი სიტყვები, ეს უკრაინის თავდაცვის წამოსთა. რაც ძალიან სამწუხაროა, პოლიტიკოსი ის არ არის სამხედრო პირი. ის არის პოლიტიკოსი, რომელიც არ იკავებს თავდაცვის პოზიციას და მას სიხარული წამოსთა, ეს თუ უმეცრები წამოსთა მაპატიეთ, მაგრამ მე ამას ვერ გავატარებ უბრალოდ, რომ ეს ძალიან კარგი პოლიგონია იმისთვის, რომ სამხედრო მრეწველობა განვითარდეს. ამას იძახს ადამიანები, რომლის ქვეყანაში ზომი მიმდინარეობს, ადამიანები ხაცობა. გასაგებია შეთხა იმის ინტერესები აქვს, რომ სამხედრო მრეწველობა განვითარდეს, მაგრამ ეს კიდე სხვა თემა არის. თავდაცვის ინდუსტრიის სამხედრო მრეწველობის წარმატებას დიახაც აწყობს ომის გაგრძელება, ვინაიდან თითოეული, აი წარმოიდგინეთ, თქვა ნებისმიერი ნატოს ქვეყნიდან, ევროკავშირის წევრი ქვეყნიდან გამოთავისებული იარაღი თუ ტექნიკა, რომელიც გადაეცემა უკრაინას, იმის შევსება ხდება. და იმის შევსება ხდება სწორედ თავდაცვის ინდუსტრიიდან. და ესე არ არის, რომ იცით რა სიტყვაზე ვიღაცამ გადასა ხუთი ტანკი, მაგალითად ლეოპარდ 2 გადასა უკრაინას და ნუ უკრაინამ თავის საქმე უნდა გააკეთოს და ამას შეუძლია წმარად იყოს. არა, ის ვალდებულია. ის ხუთივე ტანკი შეიძინოს სასწრაფოდ. ვინაიდან ის ვერ გამოეყოფა ნატოს თავდაცვის შარჩოს იმ ხუთი ტანკის გამო. ეს არის გამორიცხული. აქედან გამომდინარე ხა რამოდენიმე სცენარი არსებობს თავისთავად ხადია და მე დამერწმუნეთ ხა კიდევ ერთხელ ნუ ჩამიტვით, იმიტომ კი არ მომიტანეს ბროშურა რაღაც რეკლამა გავაკეთო, მაგრამ აი ხლა დავასრულეთ მე და ჩემმა მეგობარმა კიდე ერთი წიგნი, ჩაშობული გვაქვს უკვე რედაქტორთან, რეცენზენტთან, სადაც გარდა ამ პოლიტიკური სამხედრო პოლიტიკური საკითხებისა უკრაინის მაგალითზე, ასევე ჩემი მეგობარი არის კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი და კიბერუსაფრთხოებას მიუსადაგეთ ამ ყველაფერს, მათ შორის საინფორმაციო ომის, მათ შორის ჰიბრიდული ომის, რომლის ასე თქვა განვითარებაც ასევე აქტიურად მიმდინარეობს. ეს საკითხები არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმის თქმა, რომ უკრაინა გამარჯვებული ამ სამიტიდან, ეს არასწორი არის. იმის თქმა, რომ ჩვენ რაღაც უბედურად დაგვემართა, ასევე არასწორი არის და პირდაპირ თქვა, ნატომ კიდევ ერთხელ თავის ერთ ქვეყნებს უთხრა, ნუ გეშინიათ ბიჭებო, გეშინიათ გოგონებო, ჩვენი ქვეყანა არის დაცული, იმიტომ რომ ჩვენ რუსეთს არ ვაღიზიანებთ. მაგრამ აქ ყველაზე მთავარი არის გასათვალისწინებელი ერთი რამ. თუ კი ნატო ფიქრობს, რომ პრაგმატული პოლიტიკა წარმართოს რუსეთთან, ერთი უბრალო მიზეზიდან გამომდინარე, რომ დაიცვას თავისი ალიანსის საზღვრები და ტერიტორიები, ჩვენს გვაქვს შესაბამის უფლება ნებისმიერ ქვეყანასთან მიმართებაში. მადლობა, ლევან ნიკოლაიშვილი იყო ჩვენი სტუმარი.